Iapi medicamentebe uke shida kartlis saaptiako kselebshia jamgtelobis problemebis mkone pirebs uke ak chesadzlebloba saqiro tsamlebi gatsilebit dabalpasat sheidzinon vidre akamde. Am Turketis tsamalma bidi sheghavatevi mokts. Gorchim tskhovrebma Georgi Gioshulma medikamentebi sheghavatian pasad uke sheidzina. Ambobs rom is meogles da titon jamgtelobastan dakavshirebuli problemebi aks da randomime sakhis medikamentz moikhmaren, rats jamshi daakhloebit 300 lars axtses. Acela care îi vede un obisnuit medicament epșii, își este dăbali pasiga da îi xada, rom oraslaram de tân xada zogam. Și mom tavazis ro, turcet să guacou pro. Dăbali pasiga. Dăbali pasiga, cam urtuiș dăbali pasiga. Dar am nevoie de atilari da zogat, da chlovit. Da chlovit, erti uz da atilari da izoga, orita malivegide. Medicamente bi განახევრებულ ფასებში უკვე შეიძინეს სხვა მოქალაქეებმაც. Წამლების ხარისხით მაყოფილები ამბობენ, რომ მედიკამენტები ახლა ყველა ფენისთვის ხელმისაწვდომია, რაც მათ ბიუჯეტზე დადებით გავლენას მოახდენს. Არიან მთელი დაავადებები აქვთ ისინი. Ახლა იმათვის იმ ხელაფასების გადახდან უფრო მოსახერხებელია თუ იმის ნახევარი ან კიდევ მესამედი. Ქსალერტო 10-იანი Ați răgat să gătim clienții uțuda a cărui chemisă. Turcătii din chemisul după mesaje de pasi. Și să zicem ați le bile bida, ce nevoie să am le bida. Rău, cu ce să dai mici dalian? Naclips da harjat. Ei, eclat Turcetidan შემოტანილი წამლების ხარისხი რომ მაღალია ამბობენ სააფთიაქო ქსელებში. Გორში მდებარე აფთიაქების ნაწილში მომხმარებლებს 30-ზე მეტი დასახელების მედიკამენტებს 60-დან 80%-ამდე ფასდაკლებით სთავაზობენ. Ფარმადეპომ პირველმა შეძლო შემოეტანა თურქეთის ბაზრისთვის წარმოებული ევროპული მედიკამენტები საქართველოში. Am etapze შემოტანილია 32 დასახელების მედიკამენტი და უახლოეს პერიოდში ველოდებით ასორტიმენტის გაზრდას. Მოსახლეობის ჯანმრთელობაზე ზრუნვა და მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობა, რომ ხელისუფლებისთვის პრიორიტეტია, ამბობს შიდა ქართლის გუბერნატორი. ვალერიან მჭედლიძის თქმით, აღნიშნული გადაწყვეტილება მოქალაქეების ყოფას გააუმჯობესებს. Ეს არის ძალიან მაგარი პროექტი, იგივე ხარისხის და რიგ შემთხვევაში უფრო კარგი ხარისხის პროდუქცია. Წამლები ხელმისაწვდომი გახდა შესაბამისად დაბარფასებში სხვა იმპორტიორ ქვეყნებთან მიმართებაში შესაბამისად მოსახლეობისთვის არის ერთგვარი შვება. Თურქეთიდან საქართველოში იაფი და ხარისხიანი მედიკამენტების შემოტანა პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით მოხერხდა. Თურქული ფარმაცევტული ბაზრის გახსნის შედეგად ამ ეტაპზე ქვეყანაში 30-ზე მეტი დასახელების მედიკამენტია იმპორტირებული. Მათი ფასი კი საშუალოდ 60%-დან 80%-ამდეა შემცირებული.